მოგესალმებით, ეთერშია BMG Auto Show ნიკა შენლიასთან და გიორგი დანელიასთან ერთად. დღეს გადაცემაში იხილავთ. ლილო არენაზე რალი სპრინტის რიგით მეორე ეტაპი ჩატარდა, სადაც მონაწილეობა ჩვენც მივიღეთ. ვისაუბრებთ შედეგებზე, შეცდომებზე და გამოსწორების გზებზე. ქართული ავტოსპორტის ახალი სეზონი, აღმართის დაძლევა და წრიული რბოლა. ორი ყველაზე სანახაობრივი და გიჟური საავტომობილო ივენთი. სად და როდის გაიმართება ჩემპიონატები? ვრცლად BMG Auto Show-ში. ქართველების საზღვარგარეთ, მათე კობახიძე ბრიტანეთის ფორმულა 4-ში და პირველი ქართული დამოუკიდებელი გუნდი კოლხი GRT ევრონასკარზე. მიმოვიხილავთ უცხოურ ავტოსიახლეებსაც, რომელ ქვეყანაში უნდათ ელექტროავტომობილების აკრძალვა, ვინ ვის პარავს დიზაინს, სად არის საწვავზე კრიზისი და ჩვენთვის კარგად ნაცნობი ძველი მოდელების ახალი სახე. სტუმრად გვეყოლებიან პირველი ქართული დამოუკიდებელი გუნდის კოლხი GRT-ის წევრები ირაკლი ჩიქოვანი, დათა ქაჯაია და მარიამ დავითიძე. საქართველოში ჩატარდა რალი სპრინტის პირველი ეტაპი თუ მეორე ეტაპი? მეორე ეტაპი, სადაც ბატონი ნიკოლოზიც იყო წარმოდგენილი BMG ავტოს სახელით და ნიკოლოზს მიულოცოთ პირველი ადგილი, ოღონდ ბოლოდან პირველი ადგილი მიულოცოთ. ნიკა, მოგვიყევი აბა როგორი იყო, რა გამოცდილება იყო შენთვის? როგორც მახსოვს, მეორე შეჯიბრი იყო შენთვის, პირველად გახვედი ინტეგრით და ეხლა ნუ ამ რენოთ. ის ოღონდ წინა წელს წინა წელს ვიძახ, ანუ გამოცდილება ჯამში მეორე იყო, ასე ვთქვათ რა. რამდენი წელი გავიდა, ალბათ სტუდენტ ქაპს რო დავდიოდით, ხო გახსოვს? მაგის მერე სამი ეტაპი მოვიგეთ მაგ შეჯიბრის, იმდენად გაზრდილი არის დონე, თუნდაც მრბოლელების, მანქანის მომზადების, აი ყველანაირად, რომ მოდი გავმიჯნოთ, შენ სტუდენტ ქაპს დადიოდი გამოუცდელ ადამიანებთან ერთად, ხო? ერთი წლის აღებული ადამიანებთან ერთად, მაგრამ ეხლა უკვე მგლების ხახაში შეყავი თავი. ამ ერთად ეს ხალხიც მონაწილეობდა იქ მაშინ. და გამოვიდა რომ გახვედი პირველ ადგილზე ოღონდ ბოლოდან. ხო, მაგრამ საერთო ჩათვლაში აი რა გამოცდილება მიიღე? აი რა გამოცდილება მიიღე? პირველ რიგში ანუ მანქანა მორგების კუთხით ვისწავლე ერთი კაი რაღაცა, რომ ძალიან ცურავს ეს მანქანა. ვერ გაიგებ წინა წამყვანია, უკანა წამყვანია თუ ოთხივე წამყვანია მართვის დროს და ძალიან კაი გამოცდილება იყო ეგ და დანარჩენს უკვე შემდეგი ეტაპი გვანახებს, რომელიც არის აგვისტოში. რენომ გაამართლა თუ არა შენი მოლოდინები, ანუ უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქალაქშიც იარე, ტრეკზეც იარე, რუსთავშიც იარე და აი რა. მე ძალიან მომეწონა, ერთადერთი ანუ ჩემ თავზე არის სამუშაო, თორემ მანქანა როგორც ასეთი, მაქსიმუმ აი რამე კაი ისეთი სარბოლო საბურავი გავაკეთო და 10 ბალიანი შეფასებით რამდენს დაუწერდი, მოდი ესეც ვთქვათ. ალბათ 9-ს. საინტერესოა. ის ერთიც, იმიტომ რომ ჯერ არ ვიცი. აჰა, ჯერ არ შეეჩვიე ბოლომდე ვერა, იმიტომ რომ ნახე როგორ არის დოპებს რო დავდივართ, ანუ პირველი გზა რაც არის, იმის მერე დადიხარ უკუღმა მეორე გზას. პირველი გზა ისე ცუდად ვიარე, რომ მეორე გზა რაც ვიარე, 10 წამით უკეთესი დრო მქონდა. ანუ ხო წარმოგიდგენ მთელი საუკუნეა. ასევე ძალიან საინტერესო ფაქტი ხდებოდა თვითონ შეჯიბრზე. მრბოლელებს მოქონდათ თავიანთი მაყურჩი. იქვე ცვლიდნენ ქართულ მაყურჩს და აყენებდნენ სპორტულ მაყურჩს. ხო, ეგ ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ როდესაც სპორტული, ანუ წარმოიდგინე როგორი რაღაცა ხდება ჩვენთან საქართველოში. ყველას უკვე სამოყვარულო ავტოსპორტისთვის ყავს ცალკე გამზადებული ავტომობილი, რომლითაც ყოველდღიურად არ გადაადგილდებიან ქალაქში. კი, დაშლილი, გამზადებული ავტომობილი და მიდიან მხოლოდ ტრეკზე. ჩავლენ ტრეკზე ან სავარჯიშოდ, ან მაქსიმუმ შეიძლება ქალაქში ელიავაზე სერვისში წაიყვანო, რომ გააკეთონ. მოკლედ, ამ ადამიანებს უწევთ, რომ შეძვრნენ ავტომობილის ქვეშ. ვიდეოც ხო არის მაგის. ვიდეო არის ახლა ნახავ ჩვენი მაყურებლები. ჩვენი მეგობარი გიორგი მანჯღაშვილი თავისი ვიცით. ხო და ძალიან სამწუხარო ფაქტია რა, ანუ კი ვიცინეთ, ვიხალისეთ ამ ყველაფერზე, მაგრამ რეალურად სატირანი არის. ნამდვილად სამწუხარო ფაქტი არის მართლა, აი ჩემს ავტომობილზეც ეხლა ინტეგრაზე, აი არ ვიცი უბრალოდ იმდენი ძალისხმევა დავხარჯე იმისთვის, რომ ეს ავტომობილი გამეჩუმებინა, თან აი როგორი რაღაცა არის, იცი, ანუ დარწმუნებული ვარ, რომ სანამ ასე ვთქვათ, გადავწყვეტი, რომ კიდე გამეჩუმებინა, დარწმუნებული ვარ, რომ იმ დეციბელში ვჯდებოდი, 80 დეციბელში ჯდებოდა. ჩაჯდება, რომ მაინც წაგართმევენ, ხო იცი? ხო და აი ზუსტად ეგ არის სამწუხარო, რომ ეხლა დარწმუნებული ვარ იმაშიც, რომ მე რო ეს ავტომობილი გამოვიყვანო, იმის და მიუხედავად, რომ ჩუმია და იმის და მიუხედავად, რომ საილენსერი მაქვს ეგრეთ წოდებული ხმის დამხშობი მაქვს მაყუჩში გაკეთებული, დარწმუნებული ვარ, რომ გამაჩერებენ და წამართვევენ ყოველ მიზეზ გარეშე. ნუ ვერც წართვეს ეხლაც ვერც ვერაფერს ვერ მოვთხოვ პასუხს. და ამაზეც დავაანონსოთ, რომ კვირას არის დაგეგმილი ამ კვირას აქცია 2 საათზე. მაყუჩების კანონთან დაკავშირებით იუსტიციის სახლის პარკინგზე. მოკლედ ძალიან გაიწელა ასე ვთქვათ ეს პროცესი და კიდე ერთი ტენდერი ჩავარდა, კიდე ერთი თვით გადავადდა, მოკლედ მაყუჩების დეციბელების საზომის ყიდვა. ასე რომ, რა ვიცი. ხო, ამასთან ერთად ერთ რაღაცას ვიტყვი, რაც მინდა ვთქვა. კი, ნუ ართმევენ ადამიანებს ავტომობილებს, მაგრამ ძალიან ბევრ ფაქტს შევესწარი, რომ ვიღაცეების გონებამდე და ტვინამდე კიდე ვერ მივიდა ის ფაქტი, რომ ქალაქი არ არის ტრეკი და ყოველ ღამე ისევ ისე გრძელდება ხოლმე აი ეს უაზროდ ქალაქში სიარული და რაღაცეების გაფუჭება და ზუსტად მაგიდან გამომდინარე ხდება ის, რომ მერე ყველანი ერთ ქვაბში ვიხარშებით და ანუ არ ვიცი თუ ვინმეს რაღაცის ასე ვთქვათ ადრენალინის გამოყოფა უნდა, იმდენი მაინც ქენით, რომ ქალაქიდან გადით და იქ არავინ არ არის და არც არავის არ შეაწუხებთ და თუ რამეს მოიწევთ კიდე მხოლოდ და მხოლოდ თქვენს თავს მოსწევთ და სხვას არ შეუქმნით საფრთხეს. მოდი ცოტა კაი ამბავი ვთქვათ, ეხლა გადავიდეთ ცოტა გავახალისოთ. კარგ ამბებზე გადავიდეთ. ძალიან რაღაცა ისე წავიდა ჩვენი გადაცემა დამწუხრებისკენ. ასევე ამ კვირას არის აღმართის დაძლევის პირველი ეტაპი. ძალიან მიყვარს. ვეცდები რომ რამენაირად მოვხვდე. მთაზე რო გაკეთდა ეს კომპლექსი, მან ტარდება სავარჯიშო საწურთნელი კომპლექსი. ძალიან საინტერესო იქნება დასწრება, როგორც ვიცი, თავისუფალია, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია და ველოდები მეც ეხლა პეჟოც მინდა ვიყიდო. ის ჰომოლოგაცია ყველაფერი გავატარო და მეც შევუერთდე აღმართის დაძლევას. და რა გინდა, ფრანგული ავტომობილების წმინდა სამეულს შევკრავ. Citroën-ი ხომ მყავდა, Renault ხომ მყავდა, Peugeot-ც მეყოლებოდა. კარგი, მე წარმატებებს გისურვებ. მადლობა. ასევე მომავალ კვირას გახსნა არის წრიული რბოლის. ესეც ძალიან მე ვიტყვი, რომ ეს შეჯიბრი შედგა. აი ძალიან ნამდვილად შედგა, ნამდვილად ძალიან მაგარი შეჯიბრი არის, ნამდვილად სანახაობრივი არის და აი ყოველთვის მწყდება ხოლმე გული იმაზე, რომ აი დრიფტს და დრაგს ყავს ამდენი მაყურებელი და წრიულ რბოლებზე ადამიანები არ დადიან. აღმართს არ ყავს, არა და რეალურად რალი მსოფლიოს მასშტაბით ძალიან პოპულარული იცი როგორი რაღაცა არის, აი მე ვფიქრობ, რომ საქართველოში უბრალოდ არ არის ძალიან ბევრი ადამიანი ნამყოფი და არ იცის იქ რა სიტუაცია არის და რა ატმოსფერო ტრიალებს. და ჩემი აზრით ერთხელ უნდა ცადონ უბრალოდ მიდით, დაესწარით ერთ ღონისძიებას და თუ მოგეწონებათ, მიხვდებით, არის თუ არა, ასე ვთქვათ, თქვენი ხასიათის სპორტი. ასევე მათე კობახიძეს მინდა პატარა ერთი სული მაქვს, როდის ვიხილავ მათეს რბოლას. 24 დღე დარჩა პირველ რბოლამდე ფორმულა 4-ში. ძალიან მაგრა გულშემატკივრობ მე. აი არ ვიცი, ძალიან გულშემატკივრობ და ერთი სული მაქვს მართლა, როდის გავა ეს 24 დღე, რომ მათეს რბოლას უყურო. მათეს აქედან წარმატებებს უსურვებთ და აი ყველაზე დიდი ბედნიერებაა, როდესაც მათე მახსოვს პატარა. და ეხლა უკვე რო წარმოვიდგენ, რომ ფორმულა 1-ში მალე გვეყოლება ჩვენი ქართველი მრბოლელი, ძალიან მაგარი გრძნობაა. ასევე პირველი ქართული დამოუკიდებელი გუნდიც ყავს ევრონასკარზე. კი, ევრონასკარში, ეგ ეს ძალიან მაგარი ამბავია. ჩვენი ქართული პილოტები დათა ქაჯაია და მარიამ დავითიძე, წარმატებებს უსურვებთ მათაც. მოკლედ ძალიან მრავალფეროვანი საავტომობილო თვე გველოდება წინ. ძალიან კარგი საავტომობილო სეზონი იწყება, ასე ვთქვათ რა და აი მართლა სასიხარულოა, რომ საქართველოში ავტოსპორტი ნელ-ნელა უკვე რაღაც ახალ ლეველზე მიდის. მე თუ მკითხავ, კაი ტემპით მივდივართ. მთავარია უკვე სპონსორებმაც დაინახონ ეს ადამიანები, ვინ რა, როგორ რას აკეთებს, რა ტარდება, რა ჩემპიონატები ტარდება და მერე დარწმუნებული ვარ კიდევ უფრო მეტი ინტერესი წამოვა ხალხის მხრიდანაც ამ ყველაფერზე. რა არის, იცი, ზოგადად საქართველოში ძალიან ბევრი ავტოთემატიკის მაღაზია, ავტო ნაწილების მაღაზიები, ძალიან აი საპოხი საცხები მასალების ბევრი კომპანია არსებობს, ბევრი ბრენდი არის შემოსული და მე არ ვიცი ამ ბრენდს ვინ ყავს მარკეტინგის თანამშრომელი და ვერ ვხვდები უბრალოდ ეს კომპანიები რატო არ ასპონსორებენ ქართველ აქაურ მრბოლელებს, იმიტომ რომ საავტომობილო ბრენდს პიარს უკეთებს მრბოლელი და მრბოლელის ავტომობილი. კი. გამძლეობით თავისი დაფინიშებით ამ ავტომობილის, რო არაფერი არ მოვიდა და ტექნიკურად გამართულია. ნებისმიერი საავტომობილო საცხებ საპოხი მასალა იქნება ეს, დეტალი იქნება თუ რა იქნება, თუნდაც ალების სანთელი ყველაფერი იტესტება ტრეკზე, რბოლის დროს, აი იმ დატვირთვაზე, ყველაზე მეტი დატვირთვაზე მუშაობს ზოგადად ეს ავტომობილები და აი მაშინ ჩნდება ზუსტად ის. რეალურად რო კი ქალაქში ყველაფერი იმუშავებს დარწმუნებული. ის არ არის 10% იმის, რაც ტრეკზე ხდება. ამიტომ რა დატვირთვაც იქ არის. აუცილებლად ყველა ქართულმა კომპანიამ, რომელსაც ავტომობილთან და საავტომობილო სფეროსთან რაღაც პატარა კონტაქტი აქვს და პატარა შეხება აქვს, რავი, ჩვენი რჩევა იქნება და თხოვნა იქნება, რომ დაასპონსორეთ აუცილებლად ქართველი ავტომობილბოლელები, რომ ეს სპორტი განვითარდეს ჩვენს ქვეყანაში. მოდი გადავიდეთ საავტომობილო სიახლეებზეც. ძალიან საინტერესო რაღაც ხდება ამერიკის შეერთებულ შტატებში. საერთოდ უნდა აუკრძალოთ ელექტრომანქანებიო მოთხოვნა. აი და როგორი რაღაცა არის, იცი არის ამერიკელები არიან ძალიან სხვანაირი. აი არის ხალხი არის, არ გვინდა ეს ელექტრომობილები. წარმოიდგინე ამერიკაში ეგრეთ წოდებული ტუნინგიც არ არის შეზღუდული, რაც გინდა ის დააყენე, როგორც გინდა ისე იარე, რაც გინდა ისქენი. კი. ამასობაში ძალიან საინტერესო არის ის ფაქტი, რომ აგერ Xiaomi-მ უკვე იმდენი შეკვეთა მიიღო ამ ახალ მანქანაზე, აი არ ვიცი. აუ, ჩინელები მაგარი ტემპით მიდიან წინ. ჩინელებს რაც შეეხება ასევე ძალიან საინტერესო რაღაცა ხდება, იმიტომ რომ ყველა ეს ნაწილები რაღაცები იქ მზადდება, ამათ ხელშია და ერთხელაც რო რაღაცა მოხდეს, აი ამ შემთხვევაში არ რო გაბრაზდნენ, გაიბუტონ და თქვა რომ აღარ მოგაწვდითო. ან იქ რაღაცა ღილაკს რო დააჭირონ წითელ ღილაკს შენ რო აქ მანქანას მართავ. ამ შემთხვევაში რა ხდება? აი სხვათა შორის ვერ ვიხსენებ, მაგრამ ერთ-ერთ ქვეყანაში, როდესაც ელექტროავტომობილს ყიდულობ ლიზინგის საშუალებით, კი, ანუ შეუძლია გაგიჩენონ ქუჩაში, ხო? ანუ თუ არ გადაიხადე ლიზინგის თანხა, ეს ავტომობილი წარ საცობში რო დგახარ და იქ ვიღაცამ დააჭირა კნოპკაზე ხელი და გაჩერდა. ასევე კაი ამბავი გვაქვს ფორდის მოყვარულებისთვის. ფორდის დირექტორმა ჩვენო მექანიკურ კოლოფებსო დავტოვებთო. არსად არ წავა ეს კოლოფებიო. იქო ვიღაცეები კი ავტომატიკაზე გადავიდნენ, რომ რაღაცები, რომ მექანიკა ფორდში სანამ ცოცხლები ვართ იქნებაო. ხო, რომ რაც შეიძლება მეტი მუსტანგი დაიმტვრეს ამერიკაში და შემდეგ ჩამოვიდეს საქართველოში, ხო? ეგ დაამატა. ხო, ეგ ეხლა ხო, რა თქმა უნდა, ანუ როდესაც კოპარტზე მისასალმებელია ესეთი განცხადებები ავტომოყვარულებისთვის გულს გვითმობს. ამერიკაში ფორდის, ასე ვთქვათ, ამერიკაში რომ მუსტანგებს ვნახულობ ხოლმე, ყველა არის ეგრეთ წოდებული ცუდი დრიფტისგან დამტვრე. ანუ უკანა ნაწილია ხო სულ ყველას დამტვრეული? ან უკანა ნაწილი, ან გვერდი, ან წინა მხარე, იმიტომ რომ ანდერსტირი დაიჭირა და რაღაცაზე აღდა. კი ბატონო, საწვავის კრიზისია. ძალიან ბევრ ქვეყანაში, იმედია რეზერვები ჩვენ მაინც გვაქვს საქართველოში, ბევრი ქვეყანა ამაზე წუწუნებს და ამ მხრივ პრობლემა არ შეგვექნება. ასევე იყო საუბარი, რომ მოუწოდებდნენ ქვეყნებს, რომ რაღაცა შევზღუდოთო რაღაცა ავტომობილების გადაადგილება ან კომენდანტის საათივით რაღაც დავაწესოთო, რომ ეს მარაგები გადავინახოთო. ხო და იმედია ამ მხრივ საფრთხე არ შეგვექნება ჩვენ. ჩინეთს შევეხოთ ისევ. ჩვენ რო გვეგონა რომ Defender-ი გააკეთეს უკვე, რომელი მოდელია T2 არის ჯეტური. ჯეტური. და ეგ რო გვეგონა Defender-ი თურმე არა ხალხო. ჯილიმ გააკეთა. ყველაფერი ჯერ კიდე წინ არის ხო? ჯერ კიდე წინ არის. ჯილიმ გააკეთა Defender-ის copy paste. მოკლედ, ეხა ფოტოზეც ხედავთ ამ ავტომობილს. ძალიან მიმზიდველად კი გამოიყურება, მაგრამ ძალიან გავს Defender-ს. მე ძალიან მომწონს Defender-ი ვიზუალურად, შიგნით რო ჩაჯდები. ძალიან მაგარი არის, აი მართლა ძალიან მაგარი ავტომობილია. მაგრამ არსებობს ბევრი მაგრამ, როდესაც ჯილი არ არის ცუდი ბრენდი, ესე რო ვთქვა. ჯილი ნამდვილად არ არის ცუდი ბრენდი და არჩევანის წინაშე რო დამაყენო, ასე ვთქვათ. Defender-ში მაგდენ თანხას ნამდვილად არ გადავიხდი. ეს ჩემი სუბიექტური აზრი არის. არ გადავიხდი. ალბათ უფრო რაღაც ჩინურისკენ გადავიხრებოდი, იმიტომ რომ საკმაოდ ამან გაგვყიდა რა. საკმაოდ ბიუჯეტური არის, ოღონდ შიდა წვის ძრავიანი ჩინური ავტომობილისკენ. ანუ ბენზინი რა სტანდარტი. ხო, ანუ ყოველდღიურად სამოძრაოდ და არ მაგარია. ანუ 150,000 კილომეტრი გარანტია, დაჯექი წადი სამსახურში. მე გაყიდე სხვა მტვრიოს თავი. ხო, თავისთავად. კი ბატონო. აი, ასევე გამოდის Toyota Celica, რომელიც ძალიან გავს Honda Prelude-ს. Prelude-ს გავს საოცრად. შეიძლება რა იზიარებენ კიდევაც ბაზას, არც ეგ არ არის გამორიცხული. ხო და ძალიან ველოდები, ძალიან მაინტერესებს, ჯერ კიდე იმედი მაქვს პრელუდივით 200 ცხენის ძალა არ ექნება, იმიტომ რომ წინა ძველ პრელუდს თუ გავიხსენებ. არა, 200 600 რაღაცაზე. 200 400-დან 450 ცხენამდე არის საუბარი. აი ძველ პრელუდს თუ გავიხსენებთ, ეხლა რახან პრელუდს გავს, მოდი პრელუდზეც ვისაუბროთ. ძველ პრელუდს თუ გავიხსენებთ, გაიხსენე, აგერ სელიკან 178 180 ცხენის ძალა ბოლო თაობას. ორი ზერაში ცდევს VVTL-ით რაც არის აღჭურვილი. VTEC-ივით სისტემა არის დაახლოებით, ნუ პრინციპი ერთი და იგივეა და ნუ საკმაოდ ისეთი კარგი ძრავი იყო რა. კი, ცოტა ზეთის ჭამა უყვარდა, მაგრამ საბოლოო ჯამში ზეთის ჭამა უყვარდა MRS-ში რაც რა ვიცი და მაგას და სტუკისკენ იყო მიდრეკილი ორ ზეზესაც? მე არ მქონია ორ ზეზესთან შეხება სამწუხაროდ. კი, მოდი გადავიდეთ ახლა ძალიან საინტერესო სიუჟეტზე. როგორც თავში ვახსენეთ, ქართული დამოუკიდებელი ნასკარის გუნდი გვყავს. გავიცნოთ ვინ არიან, რას აპირებენ, საითკენ აქვთ გეზი ამ გუნდს და მერე უკვე მათთან ერთად სტუდიაში დაგვრუნდებით. კოლხი GRD არის საქართველოში პირველი დამოუკიდებელი ქართული ნასკარის გუნდი, რომელიც იასპარეზებს ესეთ დიდ შეჯიბრზე. ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ საქართველოში ჯერ ესეთი პრეცედენტი არ ყოფილა და ძალიან მიხარია, რომ პირველი ვარ, ვინც მონაწილეობას მიიღებს ევრონასკარის ჩემპიონატზე. პირველ რიგში ძალიან მოხარული ვარ, რომ ქართული გუნდი შეიქმნა, ეს ქართული ავტოსპორტისთვის წინ გადადგმული ნაბიჯი არის, არასდროს არ ყოფილა საქართველოს ავტოსპორტის ისტორიაში, რომ მთლიანად ქართველებით დაკომპლექტებულ გუნდს მიეღო მონაწილეობა საერთაშორისო ჩემპიონატში. გუნდში ძალიან კარგი დამოკიდებულება გვაქვს, მეგობრული დამოკიდებულება არის, უგებთ ერთმანეთს უსიტყვოდ. ძალიან მიხარია და ძალიან მეხმარება, რომ აქ ჩამოიყვანეს ნასკარის მანქანა და შევძელე აქ ვარჯიში, სანამ უკვე ევროპის ტრეკებზე დავიწყე ამ უცხო მანქანით სიარული. ჩვენ ეს დაკოფილს ვუშვებთ ეგრევე? 68 ცენტრი. ძალიან ნიჭიერი გოგოა მარიამი, კარგი ურთიერთობა გვაქვს. ადვილად ითვისებს ყველანაირ რჩევას. გუნდი გვყავს, აი უმაგრესი და ჩემი აზრით კარგ შედეგებსაც დავდებთ, იმიტომ რომ რეალურად ჩვენი შედეგი გუნდისგან არის წარმოქმნილი და ჩვენ რა გუნდი არ გვყავდეს და აი ეს ფანტასტიკური ადამიანები არ გვყავდეს გუნდში, დარწმუნებული ვარ, რომ დღესაც ვარჯიშზე ვერც ვივლიდი ესე კარგად. ყველა ვმუშაობთ გუნდურად, ერთი ოჯახი ვართ და ძალიან მიხარია. მოგეხსენებათ, ევროპის ჩემპიონატი ტარდება სხვადასხვა ქვეყნებში, არის სხვადასხვა ტრასები, სპორტულ მანქანას აქვს უამრავი პარამეტრი, რომელიც შეიძლება მოარგო კონკრეტულ ტრასას. ამიტომ წელს ამ ყველაფერს გამოვიყენებთ სატესტოდ ინფორმაციის დასაგროვებლად. მე გამოდივარ Open-ის კატეგორიაში და Lady Trophy-ში ვიბრძვი. ქალთა ჩათვლა ცალკეც გვექნება და თუმცა კაცებთან ერთად დავდივართ უბრალოდ ქალთა ქულების ჩათვლა ცალკე გვექნება. დათა გამოდის პრო კლასში. ერთი მანქანით ვიასპარეზებთ, დათას ბოლის ხანგრძლივობა 45 წუთია, ხოლო ჩემი იქნება 40. წელს მაქსიმალურად ვეცდებით, რომ სწრაფები ვიყოთ, სტაბილურები ვიყოთ. დღეს ასევე ჩვენს ვარჯიშში ჩამოსული იყო ევრონასკარის პრეზიდენტი. ასევე ბევრი რჩევა მომცა, რაც რა თქმა უნდა გამომადგება ევროპაში რბოლის დროს. This is chasse, this is caster. So caster is that way. Yes. And carrossage is camber. Okay. So we deliver the car with caster 8. We are very happy to be here in Georgia to attend the testing of the Kolkhi GRT team, the first Georgian team and the first car here in Georgia. So Irakli Chikovani and his team, they are discovering everything, and for us it's a great pride and a great honor to be there and attend this first test to prepare for the 2026 NASCAR Euro Series season. ძალიან დიდ წარმატებებს ვუსურვებ ჩვენ გუნდს და იმედია, რომ ჩემ კლასშიც და დათა თავის კლასშიც გამარჯვებას მოიპოვეს და თასიც ჩამოვა საქართველოში. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან პირველი ქართული დამოუკიდებელი სარბოლო გუნდის კოლხი GRT-ს წევრები. ბატონი ირაკლი ჩიქოვანი, დათა ქაჯაია და მარიამ დავითიძე. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, რომ გამონახეთ დრო, მოხვედით ჩვენთან. ბატონ ირაკლისთან გადავალ. როგორ დაიბადა ეს იდეა, რომ ჩამოგეყალიბებინათ დამოუკიდებელი სარბოლო გუნდი? მადლობა თქვენ მოწვევისთვის, მივესალმები თქვენ მაყურებელს. ეს იდეა არ დაიბადა ერთ თვეში და ორ თვეში, დიდი ხანი ეს მიტრიალებს თავში, რომ გავაკეთო დამოუკიდებელი ქართული გუნდი, რომელიც რაღაც გარკვეულ შეჯიბრში მიიღებს მონაწილეობას. შეჯიბრების არჩევა ესეც არ იყო მარტივი. ანუ რამოდენიმე ქვეყანაში ვიყავი სხვადასხვა ტიპის შეჯიბრებებზე. გამოვდიოდი იქიდან, თუ რა რესურსი ამ ჩვენთან, ჩვენ ქვეყანაში, ამ რესურსში ბევრი რამე იგულისხმება, მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანია ტექნიკური რესურსი, ანუ როგორ შეძლებ მანქანის გამართვას. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ დამოუკიდებელ გუნდზე, ეს ნიშნავს, რომ შენ ყავს შენი ინჟინერი, შენ ყავს შენი მექანიკოსი და აი რა რესურსი გვაქვს ჩვენ აქ. დათა ძალიან კარგად იცის თუ რა რთულია სპორტული მანქანის გამართვა. რაც უფრო რთული შეჯიბრია, მით უფრო რთულია ეს. ხშირ შემთხვევაში ჩვენ რეალობაში უბრალოდ ეს შეუძლებელია. ამას ვერ გააკეთებ. არ აქვს მნიშვნელობა რა რესურსი გაქვს მატერიალური, უბრალოდ ფიზიკური ადამიანური რესურსი არ არსებობს. არჩევანი თვითონ ამ ფორმატის გარდა აი ამ რაციონალურმა მხარემ გადაწყვიტა სუფთა ემოციურმაც, იმიტომ რომ ძალიან ეფექტური შეჯიბრია. წარმოიდგინეთ, ახლა თქვენ ხო ნახეთ ეს მანქანა, 24 მანქანა ტრეკზე, აი ამ ხელა მანქანა, როგორი სანახაობაა. თან კონტაქტურია. ეს არის კონტაქტური ბრძოლა. რთულია ძალიან, ძალიან ეფექტურია. ახლა ამერიკული ფორმატია, ამერიკელებმა შოუ ძალიან კარგად იციან. ანუ აქ შოუს ელემენტიც საკმაოდ კარგად არის შემოსული. ამიტომ სპორტული ელემენტი, შოუს ელემენტი, ის საშუალებები, რაც შეიძლება ყოფილიყო საქართველოში. აი ამ ყველაფერმა გადაწყვიტა აი ეს ევრონასკარის გუნდის შექმნა. ბატონო, სულ რამდენი ადამიანი ხართ გუნდში? სანამ ჩვენ გუნდზე ვილაპარაკებთ, მე მინდა რამოდენიმე ადამიანს გადავუხადო მადლობა, რომელიც ესე პირდაპირ ჩვენ გუნდში არ არიან, მაგრამ ძალიან გვეხმარებიან და მათი დახმარება ძალიან ფასეულია ჩვენთვის. პირველი ტრეკს მინდა, რუსთავის ტრეკს მინდა გადავუხადო მადლობა, რომელიც ნამდვილად გვეხმარება ბევრ რამეში. აგრეთვე ორი ადამიანი არის ტრეკზე, ეს არის თემო ხიდაშელი და ვოვა კარტაშიანი. აი უანგარო დახმარება ნამდვილად და ძალიან მაღალი დონის პროფესიონალები არიან. ეხლა რო წარმოვიდგინოთ რა არის ეს გუნდი, ხო? აი პირამიდა რო წარმოვიდგინოთ. აი ქვედა ნაწილი წარმოვიდგინოთ, ეს არის ვთქვათ მე, რომელმაც უნდა უზრუნველყოს გუნდის ფინანსური სტაბილურობა, ის რომ გუნდში რაც საჭიროა იყოს ყველაფერი. ამ პირამიდის თავი ეს არის პატივცემული ჩვენი პილოტები. მაგრამ შუაში, რომელსაც ვერ ხედავს მაყურებელი, ვერ ხედავთ თქვენ დაინახეთ უფრო სწორად იქ როდესაც რუსთავში იყავით ჩამოსული. ეს არის ხალხი, რომელიც უზრუნველყოფს, რომ გუნდი გამართულად მუშაობდეს. რაც არ უნდა კარგი პილოტი ყავდეს და რაც არ უნდა კარგი მანქანა ყავდეს, ამ მანქანას მუდმივად ჭირდება ყურადღება. აი ეს არის ზუსტად ჩვენ შემთხვევაში გოგა არჯევანიძე და ირაკლი ღლონტი, ენცო, ცნობილი. ეს ორივე ადამიანი ამ სფეროში არის ძალიან ცნობილი, ყველა იცნობს, ვინც ავტოსპორტშია და ჩემის აზრით და არა მარტო ჩემის აზრით, ძალიან კვალიფიციური. ყავს სოცმედია მენეჯერი, ცალკე, ციფრული მარკეტინგის ადამიანი, ცალკე, ეს ამ შემთხვევაში ამასაც ვერ ხედავს მაყურებელი. ხო? ამიტომ თაკო მჭედლიძე და ერეკლე ნასიძე, რომელიც ამ მიმართულებით არიან და გარდა ამისა, ჩვენ გვქირაობთ პირველ წელს ორ ადამიანს საზღვარგარეთ. რადგან ბევრი რამე არ ვიცით, ცხადია რომ არ ვიცით, ახლა საიდან უნდა ვიცოდეთ, ორ ადამიანს ვქირაობთ საზღვარგარეთ, რომლებიც ჩვენებთან ერთად იმუშავებენ. ასევე გოგას, ხო, ევრონასკარის სპეციალისტები არიან, ინჟინერი და მექანიკოსი. აგრეთვე დათონ არჯევანიძე, გოგაშვილი, რომელიც ძალიან გვეხმარება. ანუ აი ეს არის მთელი ჩვენი გუნდი, ეს არ არის დიდი გუნდი, მაგრამ ნუ ხა ვერ ვიტყვით რომ ძალიან პატარაა, საკმარისი არის ეს ყველაფერი. რაც მთავარია, გუნდში ჩემი აზრით არის უაღრესად მეგობრული. საქმიანი რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან მეგობრული ურთიერთობა. ანუ პრინციპი არის, რომ ჩვენ ვართ ერთი ოჯახი. ერთის სიხარული მეორეს სიხარულია და პრობლემაც მეორე პრობლემას განყენებულად არ ვართ. აი ხა იმ დღეს ხო რამდენი ხანი იყავით რუსთავში, ხო ნახეთ როგორი სიტუაცია არის. მთავარი არის რომ აი ეს სულისკვეთება არსებობს, ეს ჩამოყალიბდა და ეს ესე გაგრძელდება მუდმივად. დათა, შენთან გადმოვალთ. რამდენი შეჯიბრი არის დაგეგმილი წელს და ვიცი რომ რამდენიმე ქვეყანაში ტარდება. ამაზეც რომ მოვკვლავთ. ესე იგი, როგორც ჩარშან, ევრონასკარი შედგება 6 ეტაპისგან, 12 შეჯიბრისგან, თითო ეტაპზე არის ორი შეჯიბრი. ამ შეჯიბრს აქვს შეჯიბრის ფორმატი, ანუ საკვალიფიკაციო გარბენები, თავიდან ორი ვარჯიში, შემდეგ საკვალიფიკაციო გარბენი და ორი რბოლა. წლის განმავლობაში ვაგროვებთ ქულებს, ასევე ინდივიდუალურად თითო ეტაპზე ჯილდოვდება პირველი სამი ადგილი და ასევე გვიგროვდება ქულები წლის განმავლობაში და საბოლოო ჯამში ამითი გამოვლინდება ჩემპიონი. წელს ეხლა რაც ქნა ბატონმა ირაკლიმ, ეს არის ქართული ავტოსპორტისთვის ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი, იმიტომ რომ საქართველოს მოგეხსენებათ არასდროს ყოლია სრულიად ქართული გუნდი. წელს ვეცდებით რომ მაქსიმალურად გამოცდილება დავაგროვოთ. მეც ჩემი გამოცდილება რაც ჩარშან მქონდა მაქსიმალურად გადავცე გუნდს, ასევე როგორც ბატონმა ირაკლიმ ახსენა, ძალიან მაღალკვალიფიციური დამხმარე ბიჭები გვყავს, რომლებიც დარწმუნებული ვარ რომ სულ რაღაცა ერთ რბოლაში აითვისებენ როგორც თავის ხუთიც, ისე ამ ნასკარის მანქანას და კარგად შევისწავლით ყველაფერს და როგორც ვთქვი, წელს გამოცდილების წელი გვექნება, მაგრამ ამას თუ მოყვა გამარჯვებები, ეს ბონუსად გვექნება. რა თქმა უნდა, ჩვენ მე როგორც პილოტი, რა თქმა უნდა, ყოველთვის შეჯიბრზე რო გავდივარ გამარჯვებისთვის ვიბრძვი, მაგრამ აქ ცოტა დაფიქრებაც არის საჭირო, რა ახალი გუნდია, სიფრთხილეც გვჭირდება და აი ერთად უნდა შევრწყათ ეს ყველაფერი და ისე რომ მაქსიმალური შედეგი დავდოთ, რაც შეიძლება პირველ წელს გადაადოს ახალმა გუნდმა. დათა, ავტომობილზეც გითხარი ორიოდე სიტყვით, რა ავტომობილი არის, როგორ არის მოწყობილი, როგორ არის. მე როგორც ვიცი, ელექტროობა საერთოდ არ აქვს და ყველაფერი არის მექანიკური. კი. ასე ძველი სკოლის მანქანა, ასე რომ ვთქვათ, არანაირი ელექტროობა არ გააჩნია. არის 5 და 7 ატმოსფერული ძრავით აღჭურვილი, ეგრეთ წოდებულ რამაზე აწყობილი ავტომობილია. გარედან უბრალოდ პლასმასის დეტალებით არის გალამაზებული. აქვს ეს 5 და 7 საკმაოდ როხროხა ძრავი, სეკვენტალური გადაცემათა კოლოფი და არანაირი ელექტროობა, ABS-ი არ აქვს, მოცურების სისტემა არ აქვს, ყველაფერი არის მძღოლზე დამოკიდებული. ასევე არის საკმაოდ, თქვენ ახლოდან ნახეთ მანქანა, საკმაოდ დიდი მანქანა, მიუხედავად იმისა, რომ წონა არა აქვს ისეთი როგორც შეხედულება, მაგალითად რო შეხედავ ძალიან მძიმეს გეგონება, მაგრამ ხო, სინამდვილეში 5 მეტრია სიგრძე. ხო, სინამდვილეში 1280 კილოგრამია, არ არის ძალიან მძიმე, მაგრამ ამ დიდი გაბარიტების გამო მძიმე სატარებელია თვითონ მანქანა, ეს ფიზიკურადაც მძღოლზე აისახება, პილოტზე აისახება, იმიტომ რომ საკმაოდ დიდ ენერგიას მოითხოვს. თან ეს ამხელა გრანდიოზული ძრავი რო ცხელდება რბოლის დროს 45 წუთიანი რბოლა, ეს მთელი სიმხურალე შიგნით შემოდის და ეს დამატებით გირთულებს ამ იქ ყოფას. და ამის გამო, ამ ყველაფრის გამო კომპლექსურად ეს ყველაფერი რო შეკრიბო, თან ეს პლასმასები რო ახსენეთ, იქ კონტაქტურია, როგორც ბატონმა ირაკლიმ თქვა და იქ ხან კაპოტი მოგძვრება, ხან გვერდითა ფრთა მოგძვრება და ხალხი ამ ხალხს სიამოვნებს ეს, ხო, სეირის საყურებლად არიან უფრო იქ მოსულები და აი ეს ყველაფერი კომპლექსურად ქმნის ერთ კარგ შოუს სანახაობას და ასევე ჩვენთვის სპორტულ რაღაც მიზნობრიობას, რომ ერთმანეთს გავასწროთ და რაღაც მაქსიმალურად კარგი შედეგი დავდოთ. დამოკიდებულებაც, როგორც ვიცი, თვითონ ნასკარში ძალიან მეგობრულია, ხო, გუნდებს შორის? კი, როგორც აი ახლა მე ხო ბევრ სხვადასხვა გუნდში მირბოლია, ანუ GT კლასში, TCR-ში, ტურინგში და მოკლედ ყველგან. იქ უფრო ჩაკეტილები არიან, ანუ სხვა გუნდის ინფორმაცია არ არსებობს, რომ შენამდე მოვიდეს. ანუ ყველა იბრძვის, კონცენტრირებულია მხოლოდ და მხოლოდ გამარჯვებაზე, იქ მეგობრობა არ იციან. და ნასკარში უფრო კი მეგობრული, ნუ რა თქმა უნდა, აქაც არიან გუნდები, ვინც მიზანმიმართულად ლიდერობისთვის იბრძვის, რთულია იმათგან რაღაცა. ინფორმაცია მიიღო, მაგრამ უფრო მეგობრული სიტუაციაა ვიდრე სხვა მაგალითად შეჯიბრებებში. ჩვენი მექანიკოსები როგორ მოერგნენ ამ ავტომობილს, როგორ შეისწავლეს, გაუგეს, ასე ვთქვათ? სხვათა შორის ძალიან კარგად გაუგეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, საბაზისო პარამეტრები მიიღეს იქიდან თუ როგორ უნდა იყოს მანქანა და ერთად, აი მაგალითად ვარჯიშებში ვხვეწავთ ამას, ჩვენ მე და მარიამი გავივლით, ჩვენი მხრივ რაღაც ინფორმაციას მივაწოდებთ, ისინი თავიანთ ინფორმაციას მოგცემენ და აი ასე ერთობლივი მუშაობით ვხვეწავთ და ჩემი შეხედულებით რა ძალიან კარგად აუღეს სალღო და ვფიქრობ, რომ ძალიან მალე გავალთ ფონს, ასე ვთქვათ, ამ შეჯიბრში. აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და კითხავ, ბევრს აინტერესებს ალბათ, შენ შვილს თუ შეხვდები რბოლაზე? ჩემ შვილს არ შევხვდები რბოლაზე, ის ჯერ ცალკე კლასში ივლის, რახან პირველი წელია ის დაწყებითი კლასიც აქვს ასევე ნასკარს და წელს გამოცდილებას უცხო ტრეკების და თვითონ მანქანის გამოცდილებას მიიღებს და მერე რა იცი რა ხდება. მარიამ, შენთან გადმოვიდეთ, როგორ მოერგე მანქანას? სხვათა შორის თავიდან მეგონა რომ ძალიან გამიჭირდებოდა მორგება, მაგრამ პირველად რო დავჯექი, ეგრევე ვიგრძენი მანქანა, გაბარიტებიც ეგრევე ვიგრძენი და ერთი ორი ვარჯიში ვიარე უკვე და ნელ-ნელა უფრო და უფრო ავაჩვევი დროც საკმაოდ კარგ დროში ვიარე, თუმცა მაინც უფრო დაბალს ვემიზნები და ნელ-ნელა ვერგები. მარტივად მოვერგე უფრო ვიდრევე მეგონა რომ მოვერგებოდი. აი როგორი სამართავი არის? საკმაოდ რთული სამართავია, ეხლა მაგალითად წინაზე რო ვიარე, წინა წელს BMW-ში, ის შედარებით მარტივი იყო, გაბარიტიც პატარა იყო და ეს სიგრძე სიგანეში არის უბრალოდ ძალიან დიდი და მძიმე და პატარა საჭის მოძრაობაზე უკვე საკმაოდ ცხვირის კონტროლი რთული ხდება, თუმცა ამას ნელ-ნელა ვაჩვევი და არ არის ისეთი რთული, როგორც მეგონა რომ იქნებოდა. ფინანსებზეც რო ვისაუბროთ. როგორც ვიცი, რომ ძალიან ძვირიანი სპორტი არის ზოგადად, ავტოსპორტს რაც შეეხება, ფინანსები სჭირდება. თუ გყავთ სპონსორები, ან ისეთი ადამიანები, ვინც ამ კუთხით გვერდში გიდგან. იაფი სპორტი არ არის ხა, ნამდვილად ავტოსპორტი. ეგეთი ადამიანები არიან. სპონსორებს რაც შეეხება, ცოტა მიდგომა მე მაქვს როგორი, ესე იგი სპონსორი ეს არ არის უბრალოდ რომ მოვიდა ადამიანი რაღაცა ფული გადაიხადა, იყიდა სასპონსორო პაკეტი და დამთავრდა. მე ესეთი სპონსორი არ ნაკლებად მაინტერესებს. აქაც მივდივართ თანამოაზრე, ერთად ვაშენებთ გუნდს. ჩვენ ეხლა ვაშენებთ გუნდს და სპონსორი, რომელსაც ეს არ ესმის, ესეთი სპონსორი მე მიმაჩნია რომ საზიანოა საქმესთვის. სპონსორმა უნდა გაიგოს, რომ მშენებლობა არ ხდება, რომ დღეს დავიწყე და ხვალ დავამთავრე, ესე არ კეთდება. ამას სჭირდება დრო. ვინც ეს გაიგო, ის ყავს სპონსორი. პლუს მაგას სპონსორს უნდა აინტერესებდეს საერთაშორისო ასპარეზს. ეხლა საქართველოში ვის ვიღაცას აინტერესებს ეს, ვიღაცა ლოკალურ ბაზარზე ასე ვთქვათ ორიენტირებული და ნუ საერთაშორისო ბაზარი არ აინტერესებს. ნუ გარდა ამისა, ხედვაც უნდა ქონდეს, ესე არ არის, უნდა ხედავდეს პერსპექტივას. ველაპარაკებით, აქტიურ ფაზაში ვართ მოლაპარაკების ერთ საერთაშორისო ბრენდთან, საქართველოში ის არ არის უბრალოდ წარმოდგენილი. არ მინდა მოვლენებს წინ გავასწრო, ვფიქრობ, რომ შესაძლებელია რომ ეს იყოს და მეტი ამ შემთხვევაში ეს სრულიად საკმარისია. კიდევ ვიმეორებ, სპონსორი ჩემთვის არის თანამოაზრე, რომელთანაც ერთად შენ მუშაობ ამ გუნდის გაზრდაზე და წინ წასვლაზე. აი ამ შემთხვევაში ამ სამივესთან აბსოლუტურად სრული, ასე ვთქვათ, ჰარმონიაში ვართ ამ საკითხთან დაკავშირებით. რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ საქმე არის ძალიან ბევრი და თუ სპონსორს ეს არ ესმის, ხო, ნუ ძნელია ეგეთ სპონსორთან მუშაობა რა. კი. მე როგორც ვიცი, ჩამოსული იყო ევრონასკარის პრეზიდენტი. რა თემაზე ილაპარაკეთ, რამე რჩევები თუ მოგცათ, რაღაცა მითითებები, აი როგორი ხელმძღვანელობთ? ნუ რაც შეეხება ეხლა ტარების რჩევებს, მე ეჭვება რომ ეხლა დათოს ევრონასკარის პრეზიდენტის რჩევა ჭირდებოდეს ტარებაში, ხო? ტექნიკური რჩევებიც ეს არ არის ადამიანი, რომელიც ტექნიკურ რჩევებს გაძლევს. ეს არის ორგანიზატორი, მას აქვს ფრანშიზა. მისი ჩამოსვლა ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ ჩამოვიდა, რომ ეს გუნდი შეიქმნა აქ და ჩვენ დავპატიჟეთ. და გარკვეული მე უბრალოდ არ მინდა ამ პერსპექტივებზე ცოტა ადრე მეჩვენება ლაპარაკი და ჩემგანაც მე არ მინდა რომ ამაზე ვილაპარაკო. არსებობს გარკვეული პერსპექტივები წინსვლის ნასკარის. რახან რადგან ჩამოვიდეს ადამიანი, მას აქვს ეს ინტერესი, ტყუილა არ ჩამოვიდოდა. ძალიან დაკავებული ადამიანია, უამრავ საქმეშია, თავის რალის გუნდი ყავს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ავტოსპორტში არის ძალიან სერიოზულად შესული. ეს ადამიანი აქ იყო 4 დღე. ბევრ საკითხებზე ვილაპარაკეთ, მაგრამ მოვლენების წინ გასწრებას მე არ ვემხრობი. გაიგებთ, ხო. რა თქმა უნდა, როგორც კი რაღაცა უკვე აი ძალიან ესე ვთქვათ ხელმოსაკიდებელი იქნება, ამას თქვენ გაიგებთ პირველ რიგში. მაგრამ მე პრინციპში ამ ჩამოსვლას ძალიან პოზიტიურად აღვიქვამ, ძალიან საინტერესო იყო, ძალიან მეგობრული, საქმიანი შეხვედრა იყო. მაგრამ წინასწარ ეხლა რაღაცების და შეპირებები ვთქვა, მე ჩემგან არა. კი ბატონო. ასევე მარიამთან მინდა ისევ გადავიდე, პირველი ქალი მრბოლელი ხარ, ვინც საერთაშორისო ასპარეზზე იასპარეზებს, ხო? შეჯიბრზე გამოვა. აი როგორ უყურებ ამ ყველაფერს, ანუ რამე შიში თუ გაქვს ამ ყველაფრის? ანუ შარში ხო არ ყოფილ? დაახლოებით რა. არა. პირველ რიგში ძალიან მიხარია, რომ პირველი ქართული გუნდის, პირველი დამოუკიდებელი ქართული გუნდის წევრი ვარ ქალებს შორის. ასევე პირველი ქალი ვარ, რომელიც იასპარეზობს ესეთ ტიტულოვან რბოლაზე. და შიში სხვათა შორის საერთოდ არ მაქვს, იმიტომ რომ ძალიან გვერდში მიდგას გუნდი და პირიქით შიშის გრძნობა საერთოდ არ მაქვს. მინდა უფრო რომ მშვიდად ვიარო ავარიების გარეშე, წელს ყოველ შემთხვევაში მიზანი ეგ არის, რომ შევეჩვიო მანქანას, თუმცა ასევე ჩემი მიზანი არის, რომ კარგი ადგილი დავიკავო, პოდიუმზე ავიდე და გუნდს ქულებით მოვუტანო. თუმცა გუნდს ეს არ უნდა რომ უფრო მშვიდად ვიარო. თუმცა ჩემი ერთ-ერთი მიზანი ეგ მაინც. არ გამოჭირდება მარიამს ისე კარგად მიეჩვია. საქართველოში როგორც ვიცი, ბევრი პროფესიონალი მრბოლელი ყავს გამწარებული. ხო, იქ ქალებს შორის კონკურენცია როგორია? ჯერ ბოლომდე არ არის დაანონსებული რამდენი ვიქნებით საერთოდ, თუმცა წინა წლის ჩემპიონი, წინა წლის გამარჯვებული ისევ იღებს მონაწილეობას და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ წელს ჩამოაქვეითებ მეორე ადგილზე და პირველზე. ეს ის ხო არ არის ბედნიერ ჰეპინესა თუ ეგ არის ხო? ანუ მანდილოსნებისთვის ცალკე კლასი არის. ცალკე კლასია, კი, ერთად დადიან. მამაკაცებთან ერთად. მამაკაცებთან ერთად დადიან, უბრალოდ ჩათვლა ექნებათ ცალკე. და ნუ ფრთხილად უნდა იყვნენ მაინც, იმიტომ რომ ბევრი არანორმალური მამაკაცი გამოხდება იქიდან და დანდობა არ არის. არა, დანდობა იქ ომი, ჩვეულებრივ ომში ხარ რა. თან ხო ეს დიდი მანქანა რო არის, ეს ავტოდრომები ვიწროა და ვერ ეტევა ეს მანქანა, ხო რამდენიმე მანქანა და ყველას უნდა რომ 7-8 მანქანა ერთ მოსახლეში შეეტევოს და საკმაოდ ის არის. ჩემი ტაქტიკაც ეგ არის, რომ შევატარო და შემდეგ ეგენი რომ გადაიწევენ, გავიგე. ხო, აქ ერთი მომენტია, ნუ ჩვენ ეს კარგად გავიაზრეთ, რომ ეს არ არის სპრინტი. ჩვენ არ დავრბივართ 100 მეტრზე. ეს არის მარათონი. და ვინც სტაბილურად ივლის ყველა შეჯიბრს, ჯამში იმას ექნება შედეგი. ანუ რაღაც თავიდანვე თავი მოიკლა, შეიძლება დაიმტვრე, თან მაგრად დაიმტვრე. ამიტომ ვიმეორებ და სულ მაგას ვეუბნები ქალბატონ მარიამს, რომ ეს არის მარათონი. მე მგონია რომ ჩვენ ეს კარგად გვესმის რა. ტაქტიკა აუცილებელია. ტაქტიკა აუცილებელია. ჩემი ტაქტიკაც ეგ არის, რომ ბოლო ორ ეტაპზე არის გავრმაგებული ქულები და მინდა რომ მაგ ბოლო ორ ეტაპამდე ისე მივიდე, რომ საერთოდ არ მოვყე არანაირ ინციდენტში და ბოლო ორ ეტაპზე უკვე ისე ვიარო, რომ სულ რომ ამ ოთხ ეტაპზე ვერ გავიმარჯვე და ბოლო ორ ეტაპზე რაღაც პირველი ადგილი მოვიპოვო, უკვე მაინც პირველზე ვიქნები. ძალიან სერიოზული, გავრმაგებული ქულა. ხო, თან ამ ნასკარს გაკეთებული ქულები სპეციალურად ისე აქვს, რომ თითო ქულაა ადგილ შორის სხვაობა და სულ ბოლომდე გაქვს შანსი. თან ბოლო ორ ეტაპს გიკეთებენ ორმაგ ქულებს. და შეიძლება ამოტრიალდეს შეიძლება სრულიად, ხო, რადიკალურად შეიცვალოს და ამიტომ როგორც ბატონმა ირაკლიმ თქვა, სტაბილურობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. შეიძლება სულ მესამე ადგილზე გახვიდე, მაგრამ წლის ბოლოს ჩემპიონი გახდე რა. მარტივად. არა, თან დიდი პასუხისმგებლობაა, იმიტომ რომ ერთი მანქანით გამოდივართ მეც და დათოც და მე რო რამე მომივიდეს, დათა ვერ გამოვარ ბოლოზე, რაც. მეც შეიძლება რაღაცა მომივიდეს, რა იცი. აი, პასუხისმგებლობა არ მინდა. ნუ ხო, აქ ჩამოყვანა მანქანის ზუსტად მაგას ემსახურებოდა, იმიტომ რომ კი, დათა შარშან დადიოდა, მაგრამ იგივე დათასაც ხო ვარჯიში ჭირდება. ეხლა ჩახვედი, დაჯექი, გაიარე და შედეგი ესე არ ხდება. ძალიან რთულია უფრო სწორედ. მარიამისთვის, ნუ უბრალოდ ისეთ რისკში უნდა გაგვეშვა ადამიანი, ნუ არა. ამიტომ ამოცანა ზუსტად ეგ იყო, რომ რა ვქნათ, ამიტომ ვიყიდე ეს მანქანა, ჩამოვიყვანე და გუნდს აქვს სრულფასოვანი ვარჯიშის საშუალება. ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ ვისწავლოთ ეს მანქანა კარგად, და დათეს და მარიამს აქვს საშუალება, რომ სრულფასოვნად ივარჯიშოს. იქ რო ჩადიან, უკვე კი ტრეკს მორგება ჭირდება, რა თქმა უნდა, მაგრამ მანქანას აღარ ჭირდება მორგება. მანქანა იციან. ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია, კი, ძალიან მნიშვნელოვანია. დათა ასევე არის პირველი ქართველი მრევლი, რომელიც ნასკარის პრო კლასში იღებს, ხო? მონაწილეობას. ეს არის ყველაზე მაღალი ლიგა, ესე ვთქვათ, ყველაზე მაღალი ლიგა და იქ გამოდის დათა პრო კლასში. ძალიან საინტერესოა. დათასთვის, როგორც პროფესიონალი სპორტსმენისთვის ძალიან საინტერესოა, ჩვენთვის ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ თამასა მაღლა ავწიეთ და პირდაპირ გამოდის ჩვენი სპორტსმენი ყველაზე მაღალ ლიგაში. კიდე ერთხელ ვიმეორებ და ამას ხაზს ვუსვამ, მათ შორის სპორტსმენებს, სპონსორებსთანაც და ეს კარგად ესმით მათ, რომ ეს არ არის სპრინტი, ეს არის მარათონი. აი ვინც ამაში გამოყვა, ისინი არიან დღეს ჩვენი სპონსორები. და იყვნენ ვიღაცები, რომლებსაც არ ვიცი რატო, ალბათ ქართველები არიან და იმიტომ უნდოდათ რომ აი ხვალ ხო გექნებათ შედეგი, არა ხვალ შედეგი არ ხდება ეს, ეგრე არ ხდება. და გუნდის აშენება ზუსტად ეს არის, რომ შენ შეგიძლია იქირავო გუნდი, ესეც გზა არის სხვათა შორის და არავინ არ თქვას, რომ ეს გზა არ არსებობს, არსებობს ეს გზა. ყველა ირჩევს უბრალოდ თავის გზას, ხო? შენ შეგიძლია იქირავო ძალიან კარგი გუნდი, აი საუკეთესო, შენი პილოტები გაუშვა და შედეგი გქონდეს. არის ეს გზა, რა თქმა უნდა. მე ავირჩიე გზა, რომ ავაშენო გუნდი, შედეგი მქონდეს, ქართველები დაკომპლექტებული. დიახ. შენ შეგიძლია იქირავო ძალიან კარგი ბინა, შეგიძლია აშენო სახლი, ეს ბინა დაგრჩეს მერე უფასოდ. კი. აი მე ამ გზით მივდივარ, ხო, ამ გზით მივდივარ. რატო დამოუკიდებელი? იმიტომ რომ არ გვაქვს, ასე ვთქვათ, შეზღუდვა ჩვენ ქმედებაში. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. საკმაოდ სპეციფიური სპორტია. ხშირად გიწევს ისეთი არასტანდარტული გადაწყვეტილებების მიღება. ამიტომ აქ არ უნდა იყოს შეზღუდული. ამას გაძლევს შენ დამოუკიდებელი გუნდი რო ხარ, როგორ გინდა, რა გადაწყვეტილებასაც გინდა, იმას მიიღებ რა. დათა, რუსთავის ტრეკს რამდენად მოერგო ეს ავტომობილი და რამდენად გვაძლევს რუსთავის ტრეკი იმის შესაძლებლობას, რომ მომავალში საქართველოში ჩატარდეს ერთ-ერთი ეტაპი? სხვათა შორის ძალიან კარგად მოერგო რუსთავის ავტოდრომს. კარგი გამოცდილება მოგვცა მანქანასთან მუშაობაში რუსთავის ავტოდრომმა. რა თქმა უნდა, თავისუფლად არის შესაძლებელი, რომ მიუმასპინძლოს რუსთავის ავტოდრომმა ასეთი სახის შეჯიბრს. თქვენ თუ გახსოვთ 2017 წელს ტისი არის ჩატარდა კი და ჩვეულებრივად უმასპინძლა რუსთავმა ამ შეჯიბრს. ასევე ნასკარსაც მიიღებს და ძალიან სასიხარულო იქნება თუ ეს მოხდება. იმიტომ რომ ბევრი ავტომოყვარული გვყავს, ვინც ამ სანახაობას ნახავს. და ნუ რავი, როგორც ვახსენე, კარგად მოგვცა გამოცდილება ამ ავტოდრომმა, აქ მუშაობამ და ამ მანქანაზე ვარჯიშმა. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ, რომ ესეთ მაგარ საქმეს აკეთებთ ქართული ავტოსპორტისთვის. მთელ გუნდს, ვინც ეხლა თქვენთან ერთად არ არის წარმოდგენილი ამ შემთხვევაში, გისურვებთ წარმატებებს, მოგებას, პოდიუმებს. და ბოლო რაც კითხვა იქნება, მაყურებელსაც რო უთხრათ, როდის არის პირველი ეტაპი? 18-19 აპრილი. 18-19 აპრილი. ჩვენ ჩავდივართ ორი დღით ადრე, ვალენსიაშია პირველი ეტაპი, 18-19, ჩასათვლელი ეტაპები ჩვენი არის 18-19. მადლობა თქვენ, მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მადლობა მინდა გადავუხადო ყველა იმ კეთილგანწყობილ ადამიანს, რომელსაც ჩვენ არც ვიცნობთ ბევრს, მაგრამ აი თავის კეთილგანწყობას გამოხატავს. აი ერთ ძალიან მარტივ მაგალითს ვიტყვი, უცბად დაგვჭირდა აკუმულატორი, ხო? აკუმულატორი. ეხა, ნუ აკუმულატორი არ არის ეხა ეს რაღაც განსაკუთრებული, გვაჩუქეს. აი რომ მივედი, რაღაცა არაო, ესო ჩვენგანო საჩუქრადო. ხო, აი დეტალია, მაგრამ ძალიან სასიამოვნო დეტალია, რომელიც რაღაცას გაჩვენებს, ხო, რომ აი იმ ადამიანებს, იმ ჯგუფს რაღაცა შენ რო აკეთებ რაღაცას გაუხარდა და გამოხატა ეს სიხარული. აი ძალიან ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეგეთ დეტალები ცოტა არ არის. კიდევ ვიმეორებ, ის ხალხი რო ვახსენე რუსთავის ტრეკი, იქაც მე ვხედავ ამ დამოკიდებულებას, ხო? აი ნამდვილად ვხედავ რა. ისინი ხედავენ როგორც ვგნავთ ქართული ავტოსპორტის განვითარებას. აი ერთხელ შევხვდით ქალბატონო ნელა არის დირექტორი ტრეკის და აი როგორ გითხრათ 15 წუთში ყველაფერი დალაგდა, ასე ვთქვათ, ურთიერთობის კუთხით და ამას ჩვენ ვხედავთ ამ დამოკიდებულებას, ნამდვილად ვხედავთ. რა ჩვენი ბაზა არის რუსთავი. ჩვენ იქ ვართ, ანუ ჩვენი სახლი გახდა რუსთავი, იქ ვართ. მანქანას იქ დგას, ყველაფერი იქ გვაქვს, იქ ვაკეთებთ ყველაფერს და ამიტომ ეს მნიშვნელოვანი თემაა, რა თქმა უნდა რა. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. წარმატებებს გისურვებთ, ჩვენც გულშემატკივრობთ, როგორც შეგვიძლია, თუ იქ ჩამოვედით ხო ძალიან მაგარი იქნება, მაგრამ საქართველოდან დიდი მადლობა, თუ ვერ შევწევით. გამომართლო თქვენი იმედები. დღეისათვის კი სულ ეს იყო. მომავალ შეხვედრამდე.